ვიდეოს ტექნოლოგიური პროგრესი უამრავ ახალ შესაძლებლობას ხსნის. ამ სიახლეების დროული ცოდნა კი დაგვეხმარება არ ჩამორჩეთ საკუთარი სამყაროს განვითარებას და ამაში ციფრული დაიჯესტი ნამდვილად დაგეხმარებათ. გამარჯობა. ტომი და ჯერი, კურდღელი და მგელი, კატა და ძაღლი, Samsung-ი და Apple-ი. მოკლედ, Android-ის და iOS-ის ფანებიც წესით ამ ნიუსით უნდა დაინტერესდნენ. ერთდროულად რამდენიმე ავტორიტეტულმა საინფორმაციო სააგენტომ დაასახელა Apple-ის ახალი მობილურის პრეზენტაციის თარიღი და მოწყობილობების დეტალები. Bloomberg-ი უწყება, რომ Apple წარადგენს ორ ტელეფონს 9 სექტემბერს. ერთი აპარატი მიიღებს 4.7 ინჩიან დისპლეის, მეორე კი 5.5-იანს. დაახლოებით იგივე ინფორმაციას ამბობენ სხვა სააგენტოებიც. Apple მიღებული ტრადიციით ამ ინფორმაციას არ ადასტურებს. ისინი ამბობენ მხოლოდ იმას, რომ კომპანია გვპირდება გამოუშვას ბოლო 25 წლის საუკეთესო მოწყობილობები. მათ შორის ნავარაუდებია, რომ წარდგენილი იქნება Apple-ის ჭკვიანი საათი და განახლებული iPad-ები. მათ არ ჩამორჩებათ Samsung-იც. Galaxy Note 4 არის ერთ-ერთი მოწყობილობა, რომლის პრეზენტაციასაც ელოდება ფანატების არმია. გახდა ცნობილი ოფიციალურად პრეზენტაციის თარიღიც 3 სექტემბერი. ის ჩატარდება ბერლინში, IFA 2014 გამოფენაზე. საინტერესოა ის, რომ Samsung-ი კომპანია Apple-ზე სულ რამოდენიმე დღით ადრე ატარებს პრეზენტაციას. შეგახსენებთ, რომ Apple რეალურად უშვებს ამ მოწყობილობის პირდაპირ კონკურენტს, 5.5 ინჩიან iPhone-ს. წარმოიდგინეთ, პორტატული და ჭკვიანი ტექნიკა როგორ ამარტივებს ცხოვრებას, თუმცა წარმოდგენა არ არის საჭირო, რადგან ამ ყველაფრის დანახვა შეგვიძლია. Crowdfunding მოედანზე Indiegogo დაიწყო ახალი პროექტის Scan Wireless მანიპულატორის დაფინანსება, რომელსაც ამ პროდუქტის შემქმნელები ასახელებენ სოფლიოში პირველ უსადენო მანიპულატორად, რომელსაც აქვს ასევე სკანირების ფუნქცია. მათი იდეით, Scan Wireless მიიღებს ოპტიკურ სენსორს გარჩევადობით 400 წერტილი ინჩზე, რაც სრულიად საკმარისია დოკუმენტის ან ფოტოს სკანირებისთვის. მანიპულატორის რეჟიმი მოწყობილობა დაუკავშირდება კომპიუტერს მინიატურული რადიო მიმღების სკანირების დროს კი Wi-Fi-ს შოუბით. ავტონომიურობაზე აგებს პასუხს აკუმულატორი, რომლის მოცულობა ჯერჯერობით უცნობია. შემქმნელები გეგმავენ შეაგროვონ Indiegogo-ს მეშვეობით $30,000. ამჟამად პროექტმა მიიღო 9000-ზე მეტი, $18,500. მოწყობილობის ფასი იქნება სავარაუდოდ $79. საწვეთო მანქანა და შავი გამონაბოლქვი ხშირად ასოცირდებოდა ერთმანეთთან, თუმცა ამიერიდან სულაც არ არის გამორიცხული, რომ საწვეთოს მხოლოდ სატენი დასჭირდეს. ახალი იდეა ხშირად უკვე ნანახის და კარგად ნაცნობის ახლებური ხედვა და გამოყენება. ამის ნათელი მაგალითი არის Siemens-ის ახალი ხაზი, რომელიც სპეციალური სადენითაა აღჭურვილი. იგი გათვლილია სატვირთო საშუალებების გადაადგილებისთვის. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის სატვირთო, რომელსაც ამოძრავებს ელექტროძაბვა, დაახლოებით ისე როგორც ძველ ტროლეიბუსებს. პროექტის სახელად e-highway შემუშავდა Volvo-ს და MAC-ის წამყვან ინჟინრებთან ერთად. ეს სატრანსპორტო საშუალებები აღჭურვილია ჰიბრიდული ძრავებით. მთავარი დადებითი მომენტი, რაც Siemens-ის ელექტროსატვირთო გზებს გააჩნიათ, არის სუფთა ეკოლოგიური ხასიათის, რადგან იგი ნაკლებად დაბინძურებს გარემოს. მისი ყოველდღიურად გამოყენების დაწყების ვადა სავარაუდოდ მომავალ წელს გახდება ცნობილი. ციფრული დაიჯესტის არც ერთი ეპიზოდი არ ყოფილა სათამაშო სიახლეების გარეშე. რა თქმა უნდა, გეიმერებს გულს არც ამჯერზე დაუწყვეთთ. როგორც უკვე აღვნიშნეთ, წინა ნიუსში მობილური მოწყობილობები დღითიდღე სულ უფრო მაღალ წარმადობიანი ხდებიან. თამაში შემქმნელები კი ხვდებიან, რამდენად დიდი პოტენციალი აქვს ამ ახალ ბაზარს და ხშირად უშობენ თავისი ცნობილი თამაშების პორტებს მობილურ მოწყობილობებზე. ასევე მოხდა Half-Life 2-ის და პორტალის შემთხვევაშიც. ისინი სულ ახლახანს დააპორტირეს Android-ზე, Tegra K1 მოწყობილობებზე. ამ კუთხით არ ჩამორჩება Apple-იც. პოპულარული ანტიუტოპიური ბოევიკი BioShock, რომელიც გამოვიდა პერსონალურ კომპიუტერებზე და წინა თაობის კონსოლებზე 2007 წელს. იგი მალე გამოვა ამ პლატფორმაზე და ის იქნება თავსებადი iPhone 5, 5C, 5S და iPad Air, iPad Mini 2 მოწყობილობებთან. კომპანია იუწყება, რომ თამაში მიიღებს ოპტიმიზირებულ სენსორზე მართვას. გამოგვეყნდა შედარება, თუ როგორ განსხვავდება გრაფიკულად iOS-ი და კომპიუტერული ვერსიები. ჯერჯერობით თამაშის რელიზის თარიღი და ფასი უცნობია. წინა ეპიზოდში არაერთხელ შევეხეთ Tegra K1-ის თემას. მის გარეშე არც ეს გადაცემა ჩაივლის.
ბოლო დროს ტექნიკა ძალიან სწრაფად ვითარდება. პირველ რიგში ეს ეხება პორტატულ მოწყობილობებს. სულ ახლახან სამსფეროში მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა კომპანია Nvidia-მ თავისი ჩიპსეტით Tegra K1. მათი თქმით, ეს ჩიპსეტი უზრუნველყოფს გრაფიკას, რომელიც შეედრება წინათაობის კონსოლების გრაფიკას Xbox 360 და PlayStation 3-ს. ერთ-ერთი ცნობილი გამოცემის თანამშრომლებმა გადაწყვიტეს, შეადარონ რომ ნამდვილად ასეათუ ეს მხოლოდ პიარიან. შედარებისთვის აიღეს თამაში Trine 2. მათი აზრით, ამ თამაშის Android ვერსია ცოტათი ჩამორჩება კონსოლების ვერსიას. ზოგ მომენტში მინიმალურად, ზოგ მომენტში კი პირიქით, უფრო კარგად გამოიყურება. იქმნება ისეთი შთაბეჭდილება, რომ ჩვენს წინ არის მობილური ტექნიკის განვითარების ახალი ეტაპი. კომპიუტერულ ვერსიასთან შედარების დროს მათ შეამჩნიეს, რომ შემქმნელებმა ჩაუტარეს ოპტიმიზაცია განათებას. ზოგ ადგილზე კი შეამცირეს ტექსტურების ზომა. მიუხედავად ყველაფრისა, ეს თამაში გვიმტკიცებს, რომ მალე მობილური მოწყობილობები თავისუფლად გაუწევენ კონკურენციას კონსოლებს. წარმოიდგინეთ, როგორი იქნება სრულყოფილი კონსოლის შესაძლებლობები პორტატულ მოწყობილობაში, რომელიც მოგცემთ საშუალებას ითამაშოთ საყვარელი თამაშები ყველგან, სადაც გაგიხარდებათ და არა მარტო სახლში ტელევიზორთან. Unity მალე გაახარებს ახალი თაობის კონსოლების მფლობელებს, თუმცა თამაშის მფლობელებს არ წინა თაობის კონსოლები დარჩენიათ უყურადღებოდ. Ubisoft-მა დაანონსა ახალი თამაში Assassin's Creed სერიაში. ჯერ კიდევ ცხელი ჭორები გამართლდა. ამ შემოდგომას მხოლოდ ახალი თაობის კონსოლებზე და პერსონალურ კომპიუტერზე, როგორც ვთვით, გამოდის Assassin's Creed Unity. წინა თაობის კონსოლებისთვის კი ექსკლუზიურად გამოვა განსხვავებული თამაშის სახელით Assassin's Creed Rogue. თამაშის მოვლენები განვითარდება 18 საუკუნის შუახანებში. მოთამაშეები ესტუმრებიან ნიუ-იორკს და კიდევ რამდენიმე ჩრდილოეთ ამერიკის ლოკაციას. თამაში შინაარსით დააკავშირებს წინა ორ ნაწილთან. თამაშის მთავარი გმირი იქნება ამჯერად ტამპლიერი, რომელიც ადრე ასასინი იყო. სწორედ ასასინებზე გამოაცხადებს ის ნადირობას, რაც სერიისთვის ნამდვილად ორიგინალური გადაწყვეტილებაა. შესანიშნავია, რომ ამ ნაწილზე ერთდროულად იმუშავა კომპანიის 7 სტუდია. პროექტი გამოვა 11 ნოემბერს, მისი დიდი ძმის გამოსვლიდან ორ კვირაში. Once an assassin, now their pursuer. I must destroy those who I once called brother. The air is still, and I am a hunter. ვიდრე Samsung-ი Apple-ის ნაკლზე აგებს საკუთარ სარეკლამო კამპანიას, კორპორაცია Apple ნამდვილად საინტერესო სარეკლამო რგოლს გვთავაზობს. იმფონზე, როდესაც ცოტა ხნის წინ Samsung-მა გამოუშვა სარეკლამო რგოლი, სადაც Apple-ის ელემენტების სიმძლავრეს ცინიკურად უსვამს ხას, ვაშლის კომპანია აგრძელებს საკუთარ სარეკლამო კამპანიას მსგავსი გადახვევების გარეშე და ამჯერად გვთავაზობს ახალ რგოლს სახელად ოცნება. სარეკლამო სერიიდან თქვენ იმაზე ძლიერი ხართ, ვიდრე ფიქრობთ. რგოლში ნაჩვენებია iPhone 5S-ის უნივერსალური გამოყენების გზები. თუ როგორ შეიძლება სხვადასხვა სფეროში, სხვადასხვა სიტუაციაში გამოგადგეთ ეს უნიკალური მოწყობილობა. თუმცა ამდენ საუბარს ნამდვილად სჯობს თავად ნახოთ და შეაფასოთ. Samsung-ი აგრძელებს ინოვაციური მიდგომების გამოყენებას დისპლეების სამყაროში. როგორც ცნობილი გახდა, კომპანია Samsung-მა დაიწყო ახალი ტიპის დისპლეების წარმოება, რომელსაც ექნება დაკეცვის ფუნქცია. ასეთი გადჯეტის პროტოტიპი, რომელსაც სამნაწილიანი დასაკეცი ეკრანი აქვს, ჯერ კიდევ 2013 წელს გამოჩნდა. იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ერთიანი სენსორული ეკრანი აღარ იქნება მხოლოდ წინა მხარეს ერთ სიბრტყეზე განლაგებული. როდის ჩაეშვება სერიულ წარმოებაში მოწყობილობები მსგავსი ტიპის ეკრანებით, ჯერჯერობით უცნობია. რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებს მეტად საინტერესო კანონის დაცვა მოუწევთ.
თუ თქვენ Wi-Fi-ის გამოყენებას საზოგადოებრივი თავშეყრის ნებისმიერ ადგილზე გადაწყვეტთ, გახსოვდეთ, რომ თან აუცილებლად უნდა იქონიოთ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი. თანამედროვე სამყაროში უფასო ინტერნეტი სულ უფრო ხელმისაწვდომი ხდება. ფრისი დახმარებითაც თქვენ შეგიძლიათ კომუნიკაცია Skype-ით, Facebook-ით ან ნებისმიერი თქვენთვის სასურველი ონლაინ საშუალებით. თუმცა არის ქვეყნები, სადაც წარწერა უფასო Wi-Fi სულაც აღარ ნიშნავს, რომ თქვენ მყისიერად შეძლებთ მის გამოყენებას საჭიროებისამებრ. ახალი კანონის თანახმად რუსეთის ფედერაციაში Wi-Fi-ის გამოყენება მხოლოდ იმ შემთხვევაში შეგიძლიათ, თუ წარადგენთ პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტაციას და მოახდენთ საკუთარი თავის იდენტიფიცირებას. ამრიგად მნიშვნელობა არაქვს სათხარდ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებზე, სკვერებში, კაფეებში, ბიბლიოთეკაში, აეროპორტის ჰოლში თუ სხვაგან. ჯერჯერობით არ არის ცნობილი, რამდენად უარყოფითად შეხვდებიან ამ სიახლეს რუსი ინტერნეტ მომხმარებლები. სოციალურმა ქსელმა Facebook-მა წინა კვირას დაიწყო მის სტანდარტულ მობილურ აპლიკაციაში მიმოწერის ფუნქციის ეტაპობრივი გაუქმება. იმ მომხმარებლებს, ვისაც უნდათ ამ ფუნქციის შენარჩუნება, მოუწევთ მოწყობილობაზე დაყენება ცალკე შექმნილი აპლიკაციის სახელით Messenger-ი. ამ ნაბიჯის გადადგმის შემდეგ ინტერნეტში ათასობით ადამიანმა გამოხატა ნეგატიური დამოკიდებულება. ამჟამად ეს აპლიკაცია გახდა ლიდერი App Store-ში, მაგრამ მისი რეიტინგი უდრის ერთ ვარსკვლავს, ყველაზე დაბალი რეიტინგი, რაც ოდესმე ყოფილა კორპორაციის მაღაზიაში. ეს მოხდა მომხმარებლების დამსახურებით, რომლებიც ამ გადაწყვეტილებით უკმაყოფილო დარჩნენ. და ასეთი რეიტინგი აპლიკაციას აქვს არა მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში. იგივე სიტუაციაა ავსტრალიაში, კანადაში, ჩინეთში, საფრანგეთში და გერმანიაში. ხალხის რეაქციის გაგება ნამდვილად მარტივია. რატომ გახდა საჭირო სოციალური ქსელის ერთი ფუნქციის გადატანა ცალკე აპლიკაციაში, რომელიც ისედაც მშვენივრად მუშაობდა, ჩვენთვისაც გაუგებარია. ხელოვნური ინტელექტის შესახებ ალბათ ბევრი ხსმენიათ. შემდეგი სიახლე, რომელსაც ახლა გიამბობთ, ძალიან ახლოს არის ამ სამეცნიერო ფანტასტიკასთან. სამი წლის წინ კომპანია IBM-მა წარმოადგინა Synapse-ი, ხელსაწყო, რომელიც ახდენს ტვინის იმიტირებას და ახორციელებს ემომართვას ნეირონების სისტემის მსგავსად. ეს იყო საკმაოდ სერიოზული ნაბიჯი ეგრეთ წოდებული კოგნიტური კომპიუტერების განვითარებისკენ. ამ სისტემას აქვს უნარი თვითგანვითარების და სწავლის, როგორც მის ნამდვილ პროტოტიპს, ანუ ტვინს. ამჯერად კომპანიამ განაცხადა ახალი ნეირონული ჩიპის დამზადების შესახებ, რომელიც შეიცავს მილიონობით ხელოვნურ ნეირონს. ამ შესაძლებლობის მიუხედავად დავად სისტემის ენერგომოხმარება ფანტასტიკურად ეკონომიურია და შეადგენს სულ რაღაც 70 მილივატს. 2008 წლიდან ამ პროექტს აფინანსებს DARPA. ზუსტად რა შედეგის მომტანი იქნება ხელოვნური ინტელექტის მქონე პერსონალური კომპიუტერი წლების შემდეგ, ეს არავინ იცის, თუმცა მოცულობითი მასიური ინფორმაციის დამუშავებისთვის ნამდვილად გამოდგება. ტექნოლოგიური პროგრესი არის პროცესი, რომელიც ამ წამსაც მიმდინარეობს. ამიტომ რაც შეიძლება სწრაფად დაგემშვიდობებით და კადრიდან გასვლისთანავე განვაგრძობ თქვენთვის საინტერესო ციფრული სიახლეების შეგროვებას. ნახვამდის.